Stambolში მომხდარაფეთქებაში სავარაუდო დამნაშავე დაკავებულია ინფორმაციას თურქეთის შინაგან საქმეთა სამინისტრო აგრძელებს. Ტრაგიკული შემთხვევა სტამბოლში ისტიკლალის ყველაზე ხალხმრავალ ქუჩაზე მოხდა. წინასწარი მონაცემებით აფეთქება თვითმკვლელმა ქალმა მოაწყო. გამოძიების მიერ შესწავლილი ვიდეო ჩანაწერების საფუძველზე მთავარ ვერსიად ტერაქტი განიხილება. Panika Stambolis Istiklalis gamzirze adgilobrivi droit sagamos 5-is nakhavarze daiqo, rotsa megapolisis tsentralur kuchaze apetkebis khma gaisma. Shemtkhovis amsakhveli video masali shestavlis shedegat datginda rom apetkeba khalma moaqo. Echmidanilis fotoebi romelits Stambolis tsentrshi apetkebamde tsotakhnit adre vardit khlshi gadaadgildeboda internetit gavrtselda. Sainformatsio saagentuebis tsnobit is ukve dakavebulia. Ცოტახნის წინ დავაკავეთ ადამიანი, რომელიც აფეთქების მოწყობაში ეჭვმიტანილის სტამბოლის პოლიცია მაიყვანა. საგამოძიებო სამუშაოების ფარგლებში მანამდე 21 ადამიანი დავაკავეთ. ვარაუდობთ, რომ აფეთქების უკან ქურთული ორგანიზაციები დგანან. ტერორიზმის გზით თურქეთისა და თურქიერის დაპყრობის მცდელობები დღეს ვერ მიაღწევს მიზანს. დარწმუნებული იყავით, დამნაშავეები საგადრისად დაიშებიან. ამ ეტაპზე არასწორი იქნება იმის თქმა, რომ ეს არის ტერორიზმი, მაგრამ პირველადი გამოძიების მიხედვით აქ ტერორისტული დგას. პირველი დასკვნებით საქმეთა მთავარ როლს ქალი თამაშობს. როგორც ჩვენი ისტამბულის პოლიციის უფროსი, ასევე ჩვენი გუბერნატორი საქმეში ჩართულები არიან. კამერების შესწავლა გრძელდება. იმედია საბოლოო გადაწყვეტილებას ამის შემდეგ მივიღებთ. თურქეთის მთავრობა სტამბოლის ცენტრში მომხდარ აფეთქებას ტერაქტად განიხილავს, რომელმაც 6 ადამიანი იმსხვერპლა, მათგან 4 ადგილზე, ორი კი კლინიკაში გადაყვანის შემდეგ გარდაიცვალა. საავადმყოფოშია მოთავსებული 91 დაშავებულიც. ისინი თურქეთის ვიცე-პრეზიდენტმა შეთხოვის ადგილის დათვალიერების შემდეგ მოინახულა. ახლანდელი მონაცემებით ჩვენ დავკარგეთ 6 ადამიანი. 91 დაშავებულია. ორი მათგანის მდგომარეობა მძიმეა. ჩვენ ამას ტერაქტად მივიჩნევთ, რომელიც მოხდა დამნაშავის მიერ განხორციელებული აფეთქების შედეგად. მიგვაჩნია, რომ დამნაშავე ქალია, ის ვინც ამ მოვლენების უკან დგას. სტამბოლის ერთ-ერთი ყველაზე ხალხმრავალი ქუჩა, სადაც მაღაზიები, კაფეები, მუზეუმები და რამდენიმე დიპლომატიური მისია მდებარეობს, ახლა ბარიკადებითაა გადაკეტილი. ტურისტებისა და ადგილობრივების ნაცვლად იქ სამართალდამცველები, საგანგებო სამსახურებისა და პირველადი სამედიცინო დახმარების ბრიგადები იმყოფებიან. სტამბოლის ცენტრში, მათ შორის მთავარ სავაჭრო ქუჩა ტაქსიმზე, უსაფრთხოების ზომები უკიდურესადაა გამკაცრებული.